ხო. აი მიყრილი ეს ისინი პენები და მე რა ტონალურები და აი შაშა აი რას იღებებოდნენ? დღე? დღეს. დღე, ეს აი ეს ამან ეგ სახლში ჩაატარა. აუ რა ხდება დაჟე აი კალკაში გახდნენ ხო იცი? ტონალური ტონით. აუ რა ხდება? მე წავიკითხავ ერთ მესიჯს. თემატურად. ნუცა კი არა. გია, ძალიან მინდა შენს რადიო უცნობში მუშაობის დაწყება. მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთი მეგობრული და მოსიყვარული ადამიანი ხარ და ასეთივე გარემოა. ოჯახიშვილი და სამართლიანი ხარ. მიმიღებთ თქვენს რიგებში, ძალიან გთხოვთ. ვინ არის ეს? არ ვიცი, ვინ არის, არ წერია, მაგრამ თემატურად მინდოდა რომ ეს წამეკითხა ჩვენ რადიოზე. ხო მაგინა. ფერო, იმიტომ რომ მართლა ეს სიტუაცია არის, მე მინდა დავამატო და დიდი მადლობა უთხრა ამ მესიჯის გამომგზავრს, იმიტომ რომ ის არ შეცდა და რადიო უცნობი მართლა არის, შეიძლება ითქვას ისეთი კუნძული საქართველოს სინამდვილეში დღეს, სადაც აბსოლუტურად განსხვავებული ურთიერთობებია სხვა სამსახურებთან, ესე იგი მიმართებაში. გივის პირული როგორია? ამ კარებს ბოლომდე რომ შევავსეთ, ხო? ქვემომდე? ქვემომდე, აბა ეს კარები რომ შევავსო და მერე აქედან რომ გავალ, ნუ მოხსნა და რადიოში აი ხა ამ გადაცემას უყურებდი და მაგრამ მიყვი ახლა რა არის? მიყვი ბლუდა არ არის. მას ლაპარაკობ. მაგარია, ძალიან. მას აღარ გახსენს. არა. სახელი ხო არ გიხმის ხე ხო? კარგი, წიგნებზე გადადი, კაცო, რა დაგემატე. აი, წიგნებზე ნუ გადავდი. თუ რას ვსაუბრობ ყოველდღიურად, აი ისინი და ჩემი მეგობრები და რომლებიც არ შემოდი. აი კონკრეტულად შეგიძლიათ დაასახელო ადამიანები, რომლებიც აი გინდა რომ შემოვიდნენ. მეგობრობას, მე მგონი რომ ცალკე თემაა კიდე. ცალკე თემაა, გეთანხმები, აბსოლუტურად ცალკე თემაა მეგობრობა და ცალკე თემაა პოლიტიკური შეხედულებები, მაგრამ აი მაგივე რომ მიხსნია ზუსტად რატო ხდება ეს რა? და ვინ არის? დავიწყოთ, კარგი. ეს არის ლევან წულაძე. ეს არის მალხაზ ქვრილიშვილი, ეს არის დუტა სვირტლაძე, ეკა კახიანი, ეს არის მერაბ ცეფაშვილი, ზუმბა, ნიაზი, გია ჩანტურია. ძალიან მინდა ბუბა კიკაბიძე სააკაშვილს ხუთიან არჩევნებში მხარს უჭერდნენ ეს ადამიანები და უშუალოდ ეკა არც არ უმღერია, ვიცი, ნინი მიმღერა. ნინი ეხლა ალბათ გაქვს ინფორმაცია, რომ ევროვიზიაზე. ხო, აი ეგ ინფორმაცია გუშინ შევუთვალე კიდევაც და ნინის იქ გაშვება არის ძალიან, ესე ვთქვათ, დიდ საშიშრებას წარმოადგენს, რამის ჩემ ხელში დაიბადა ნინი და მე უფლება არ მაქვს, რომ ეხლა დავუშვათ ეკას არ უთხრა და არ გავაფრთხილო ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ადამიანმა შეიძლება ისე თვალდახუჭულად გაწიროს ეს გოგოები, როგორც დაგიბარებია, როგორც თავისივე ხალხი გაუწირია და მე ვერ გავწირავ რა, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩემი ცხოვრებაა პრინციპში. შენ წახვიდოდი გია? სადა ბიჭო? ნუ რო არ იჯდე. არა, სად წავიდოდი ხო არ გაგიჯდი რა. არა, რა მომღერალი, რომელი მომღერალი მე ვარ. წამოდექი შენ რატო? არა, რა ჩემ ევროვიზიაზე რო გავიჩიტე. კი არა. მაგარი კომპლექტია, რა თუ არ წავიდი. მახსოვს ამას უყიდულობდი ხო? ვაჟა, ჩემი ტელევიზორი არ გაკეთდა. შენი ტელევიზორი აყუდებულია ისე. მაგათო პრინციპულად გავაკეთებ. პრინციპულად არ გავაკეთებ. როცა მაინტერესებს რა. გრენლანდიას ავიდებს იქ სულ. დევს და დევს. ვაჟა სადმე ვერ დამეკიდებ ამას? არა, უნდა. როგორ ფონდში? აი რამე სად დავკიდო ეს ახლა? რითი უნდა დაკიდო? აი რასაც უყურე. ია და რა, და რას იძახიან ამას რატო იძახისო გაგიჟდაო იძახია? ვინ გეუბნება მაგას კითხა იცი არა? ხალხი, მასები, მასები. მასები იძახიან? მოგიგონა. კარგი, თუ იძახიან მაშინ გიჟი. თუ გიჟი ვარ, გიჟი ვიყო. კუბელი ემიგრანტი ტყვება ამერიკაში რა. დროშა მიპოვეთ, მიშოვეთ საიდან კუბის, რომ აკოცო გამოვიშვი სიკვდილის წინ. დროშა ვერ ვიშოვეთ, მაგრამ გოგო არისო, რომელსაცო ტრაკზე ვაქო ტატუირებაო რა, ჩვენი დროშა აქვს რაღაცა წავა და იყოსო, იყოს. რა დაწვე მოუყვანენ ამ გოგოს და ემთხვე რა რაღაც აკოცებს ესეთ პონტში. ამ დროშაზე და გაუსწორდი. ახედავს და ეს შენ ჭირე მოტრიალე ბანე ფიდელ კასტროსაც დავშოვე. ფიდელ. ფიდელ. განაცხადა ვა რა მაგიდა ნიკა გაიხარეს. ტრუბადურები. ჩემი მოვიტანე. მოგიტანე. აი, ეს ერთი წამით არა მე. ნიკასეული რა როგორ მომენატრა ა? მე კიდეა კიდე. ჩემი ოცნება იყო ეს. აა ეს არ უნდა დავდო ამასთან ერთად, მაინც. ძალიან მაგარია, ეს არის აი არიელი და მისი დაჭერილი საქმე. რამაზ ხათიაშვილი და კაცი ლეგენდა და ნინო თოფურია რადიო ნაცნობის სულის ჩამდგმელი, აი ესე ვთქვა და სამხატვრო ხელმძღვანელი, რასაც ვთქვი, ეს არის ეს ადამიანი, ნინო თოფურია. მე და ეს რომ ვეჯიბრებით ხო ის ერთმანეთს. უცნობი ნაცნობ. ჭიჭიკო და ბიჭიკო ვიცია? ეგ აღიარე ეხლა, თორე აქედან რომ მოგრცხებ. ჭიჭიკო და ბიჭიკო მოიგონა. რა. ვინ მოიგონა? ჭიჭიკომ და ბიჭიკომ. არა. რას იგონებ? როგორ მოიგონე ხო გახსოვს? რამე დაგაჯინათ მე მგონი. მე დაგაჯინეთ ვაფშე არ გინდოდა დაჯინა. არა, ჯერ იყო მარტო ჭიჭიკო. ჭიჭიკო დავშვი. ჭიჭიკო შოუ იყო. ნო, ჭიჭიკო შოუ იყო და ჯერ დავშვი 20 იანვარია, მაგრამ რამაზ მითხარი მაშინ ახლა ესე გადავდივარ პირდაპირ შენზე გადმოვდივარ აი. ხუთი ვიღაცას ჰერმესი ასხია. მე ხუთი საუკეთესო ფუტბოლისტი. პელეთი იწყება. აა? პელე. ქართველი, არ გვინდა ეხლა ის იქ პელე, მარადონა. ვინც მახსოვს იმას ვიტყვი. მახსოვს 76 75 16 წლიდან მახსოვს ეხლა. ახ მესხი არ ჩავწეროთ ეხლა? არა, მესხის თამაში მე არ მახსოვს ეხლა. მე კი, მაგრამ ხო არა, პელესი მაშინ პელეს რატო თქვი? პელესი გახსოვს? პელესი ნანახი მაქვს. ჩანაწერები ეხლა მესხის მაგდენი ჩანაწერი ეგეთი როგორც პელესი არ არსებობს. პელეს ნებისმიერ თამაშს.